გადაუღებელმა წვიმამ გორში ისევ პრობლემები შექმნა. სანიაღვრე სისტემამ ნალექი ვეღარ დაიტია და გზის სავალ ნაწილთან ერთად საცხოვრებელი სახლების ეზოებიც დატბორა. განსაკუთრებულად მძიმე ვითარება შეიქმნა წმინდა წყლის დასახლებაში, სადაც მოსახლეობა ყოველი წვიმისას წყალში დგას. ადგილობრივები მერიისგან დახმარებას ითხოვენ. უამინდობის შედეგები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. წმინდა წყლის დასახლებაში მდებარე ეგრეთ წოდებული მეჯვრისხევის ბარაკები უხვი ნალექის გამო დღესაც დაიტბორა. ადგილობრივების თქმით დასახლება მსგავსი პრობლემების წინაშე თითქმის ყოველი წვიმის დროსა. მოსახლეობა ამბობს, რომ გორის მერიამ დაპირების მიუხედავად პრობლემის მოგვარება წლების განმავლობაში ვერ მოახერხა. ექედან მოდის წყალი კიდევ სულა ეს. ესე გადმოდის, ძალზე მოდის სულა წყალი. და ზევიდან რავი არხები რაღაცები გაჭრილები სამხედროების და იქიდანაც მოდის, გადმოდის კიდევ ემატება და ისობა ეგ სულა. აი ესე გადმოდის სახლის გვერდზე, ეგრევე ჩამოდის. ეგ გზა დატბორილია ხოლმე სულა. გარეთ ვერ გავდივართ, ზიი წყალი დგება და გვერდზე გადის ბაღში. სახლიდან ვერ გავდივართ ეგ არ. სხვა არაფერი მინდა. თუ გადაება საგანგაშოა გაგვაქვს რა. ეგრეთ წოდებული მეჯვრისხევის ბარაკებში მცხოვრებლები დასახლების დატბორვის მიზეზებზე საუბრობენ. ადგილობრივების თქმით მოუწესრიგებელია სანიაღვრეს სისტემა, რაც უხვი ნალექის დროს წყალს ვერ ატარებს და სახლების პირველ სართულებს ტბორავს. მოსახლეობის თქმით მათ ყოფას დასახლებაში მოუწესრიგებელი საგზაო ინფრასტრუქტურაც ამძიმებს. უხმა ნალექმა მეჯვრისხევის ბარაკების მსგავსად პრობლემები შექმნა ქალაქის სხვადასხვა უბნებშიც. ახლა იტბორება და რა ვქნათ, ახლა იტბორება. ბეტონი ჩაბეტონებული რაღაცნაირად და ვერ მიდის მაინც და მაინც ბევრი წყალი, რომ აი ეს გუბე გავიდეს. ხალხი მიდის, მოდის, აი ესე ტოპაობენ. ეგრეთ წოდებული მეჯვრისხევის ბარაკებში სანიაღვრე სისტემის პრობლემას უარყოფენ გორის მერიაში. ჯირკველიშვილის უწყებაში ამბობენ, რომ დასახლებაში შესაბამისი სამუშაოებია ჩატარებული. ქონ მიერ დასახლებული პრობლემა ჩვენთვის ცნობილია. აქ ერთი პროექტის განხორციელდა პრობლემის მოსაგვარებლად, თუმცა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა. რეალურად პრობლემას ქმნის წყლის სათავე ნაგებობა, რომელიც მდებარეობს გვერდწითელის ქუჩის ზემოთ. ეს წყლის სათავე ნაგებობა ჯერჯერობით მუნიციპალიტეტის ბალანსზე არ იმყოფება. ჩვენ ამ ეტაპზე ვახორციელებთ პროცედურებს მის გადმოსაცემად, როგორც კი ჩვენს ბალანსზე დაირიცხება აღნიშნული ნაგებობა, ჩვენ განვახორციელებთ პროექტს ამ პრობლემის მოსაგვარებლად. გორში მოუწესრიგებელი სანიაღვრე არხების პრობლემა უკვე ათობით წელია დგას. მცირე დინალექის შემთხვევაშიც კი ქალაქის თითქმის ყველა დასახლებაში გადაადგილება დამატებით სირთულეებთანაა დაკავშირებული.